წარმოადგენენ ორ სკოლას, ქალაქს ირნაღის საჯარო სკოლას და ამავე მუნიციპალიტეტის სოფელ მაღაროს საჯარო სკოლებს და ჩემი თემა შეეხება არალიზღვის ეკოლოგიურ პრობლემებს და გესაუბრებით ახლა უშუალოდ როგორ მოვახდინი ამ კომპლექსური დავალების განხორციელება. Ну, ქალაქს ირნაღის საჯარო სკოლა მეორე წელი არის ჩართული ახალი სკოლის მოდელში და ამ სკოლაში კომპლექსური დავალების განხორციელება უკვე უცხო აღარ არის მოსწავლეების ის მაღარო საჯარო სკოლის მოსწავლეებისთვის კი სიახლე იყო და რაღაც ერთგვარ გამოწევასაც წარმოადგენდა, თუმცა გასულ სასწავლო წელს ამ ბავშვებთანაც პარალელურად მე ამ ტიპის დავალებები მოვსინჯე და ამან გარკვეულწილად დახმარება გამიწია წელს უკვე მათთან, როცა დავიწყე იანვრიდან ასეთი დავალებებით მუშაობა და ამჯერად ორივე სკოლაში ერთი და იგივე კომპლექსური დავალება განვახორციელე სპეციალურად. მაინტერესებდა რომ შემე დარებინა გარკვეულწილად ეს შედეგებიც. Ну, აღნიშნული კომპლექსური დავალება განვახორციელე მერვე კლასში და თემა როგორც გითხარით არის ანგარიშის მომზადება არალიზღვის ეკოლოგიურ პრობლემებზე და მისი გადარჩენის სამომავლო გეგმებზე და რადგან ორ სკოლას წარმოვადგენს სამი მოსწავლის მაგივრად 4 მოსწავლის ნამუშევარი მაქვს წარმოდგენილი და შეფასების დონეებიც რა თქმა უნდა რაც შეეხება ახლა უშუალოდ როგორც წეღან აღნიშნე, მერვე კლასში განხორციელდა დავუთმე 5 საათი და ანგარიში უნდა მოემზადებინათ ბავშვებს არალიზღვის ეკოლოგიურ პრობლემაზე, სამიზნეცნებები, მდგრადი განვითარება და როგორც ვიცით გეოგრაფიული კვლევა და ანალიზი გამჭოლი არის და ყველა სამიზნეცნებასთან თანხვედრაში არის. სასწავლო თემა არის აზია, მთავარი საკითხი არალიზღვის დაშრობა, ნუ ცნებები, ქვეცნებები, არარაციონალური ბუნება, სარგებლობა, არალიზღვის დაშრობა, მებამბეობა, მეთევზეობა, ირიგაცია, წყალსაცავის ირდარია და ამუდარია, ფლორა და ფაუნა. და აქ მაქვს წარმოდგენილი სტანდარტიდან მისაღწევი შედეგები, რაც უნდა მიგვეღწია საბოლოოდ აი ამ კომპლექსურ დავალებაზე მუშაობისას. დავსვი საკვანძო შეკითხვა, რომელიც შემდეგ ნაირად გამოიყურება, როგორ შევქმნათ ანგარიში, რომელიც დააფიქრებ შენს მეგობრებს არალიზღვის ეკოლოგიურ მდგომარეობასა და მისი გადაჭრის გზებზე. აქვე გვაქვს წარმოდგენილი მკვიდრი წარმოდგენები, რომელიც ბავშვებს გავაცანით კომპლექსური დავალების პირობა თავის კრიტერიუმებით, რომელსაც ქვემოთ უფრო ჩავშლი და ამიტომ მაინდან აღარ მოგახსენებთ. Ну, კომპლექსური დავალების განხორციელების პირველ ეტაპზე მოსწავლეებს ვესაუბრე, როგორ უნდა წარმოეჩინათ საკუთარი ცოდნა შესასწავლ საკითხთან დაკავშირებით და როგორ შეექმნათ საბოლოო პროდუქტი კვლევის ანგარიში. გავაცანი მათ კვლევის ანგარიშის ნიმუში, აუხსენი რა უნდა გაითვალისწინონ მასზე მუშაობისას, რამდენი ნაწილისგან შედგება კვლევის ანგარიში და როგორ შექმნან ის, მიუთითე რესურსები, რაც დაეხმარებოდა მუშაობის პროცესში. მომდენო გაკვეთილზე მოსწავლეებს უკვე შექმნილი ჰქონდა წარმოდგენა საბოლოო პროდუქტის შესახებ, ამიტომ გადავედით კომპლექსური დავალების მეორე ეტაპზე. დეტალურად გავაცანი მოსწავლეებს კომპლექსური დავალების შინაარსი. ადამიანის სამეურნეო საქმიანობის შედეგები სავალალო დაისახება ბუნებრივ გარემოზე. ამის ერთ-ერთ მაგალითს წარმოადგენს არალის ზღვატვის კატასტროფა. წარმოიდგინეთ, რომ ხართ ეკოლოგი და იკვლევთ არალის ზღვას. გამოიკვლიეთ არალის ზღვა და ადამიანის საქმიანობით გამოწვეული ზღვის ეკოლოგიური პრობლემები. შეიმუშავეთ მისი შენარჩუნების სამომავლო გეგმა და თქვენი კვლევის შედეგები წარმოადგინეთ ანგარიშის სახით. ამ ანგარიში ხაზგასმით უნდა წარმოიჩინოთ შემდეგი ორი კრიტერიუმი. პირველი, როგორ და რატომ წარმოიქმნა არალიზღვის ეკოლოგიური პრობლემები და მეორე, როგორია არალიზღვის ეკოლოგიური პრობლემების გადაჭრის გზები და როგორ აისახება ეს მომავალი თაობების კეთილდღეობაზე. დავსვი საკვანძო კითხვა, რომელიც ზემოთაც გავაჟღერე და აი ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად რა თქმა უნდა, არალიზო გაეცნენ ბავშვები არალიზღვის ფიზიკურ გეოგრაფიულ მდებარეობას, პარამეტრებს, მის ეკოლოგიურ პრობლემებს, მათ გამომწვევ მიზეზებს და ამ პრობლემებით გამოწვეულ შედეგებს. რადგან 5 საათი ჰქონდა გამოყოფილი ამ დავალებაზე სამუშაოთ, ამიტომ მომდენო გაკვეთილ ლებზე მოსწავლეებმა ეტაპობრივად წარმოადგინეს შესრულებული დავალებების ნაწილები, რასაც განვიხილავდით კლასში და ვაძლევდი სათანადო უკავშირს, რომ არ გაშირვებოდა საბოლოო პროდუქტის შექმნა და მისი წარმოდგენა. ამასთან მოსწავლეები არ იყვნენ შეზღუდულები, მათ შეეძლოთ დავალება შეექმნათ როგორც ელექტრონულად, ისე ჩვეულებრივი ფორმატის ფურცლებზე, ანუ მატერიალური რესურსის სახით, რადგან ყველა მოსწავლეს არ აქვს ტექნიკაზე და ინტერნეტზე წვდომა და ამიტომ არასდროს არ ზღუდავს ბავშვს, ყოველთვის ვაძლევ
გასვლევ მატერიალური რესურსის და თქვათ ელექტრონული რესურსის შექმნის საშუალებას. ბოლო გაკვეთილზე კი მოახდინეს კვლევის ანგარიშების პრეზენტაცია, რომლებიც ერთმანეთგან განსხვავდებოდა როგორც შესრულების ხარისხის, ასე დავალების ფორმის მიხედვითაც. იყო როგორც ელექტრონული, ასევე ჩვეულებრივი ფორმით წარმოდგენილი ნიმუშები. ბავშვები ყურადღებით ისმენდნენ და თვითონვე აფასებდნენ ერთმანეთის დავალებას, აღნიშნავდნენ მსგავსება განსხვავებებს დავალებებს შორის, გამოთქვამდნენ მოსაზრებებს მუშაობის ახლიდან დაწყების შემთხვევაში, რა ცვლილებებს შეიტანენ საკუთარ კომპლექსურ დავალებაში. ანუ სხვის ნაშრომს რომ ისმენდნენ, მერე უკვე უჩდებოდათ სურვილი, რომ რაღაც შეეცვალათ, რასაც რა თქმა უნდა მომავალში ალბათ გაითვალისწინებენ. დავალებები შევაფასეს ოლო ტაქსონომიის დონეების შესაბამისად, ბოლოს ასეთი სურათი შეიქმნა. მიუხედავად იმისა, რომ სიღნაღის სკოლა მეორე წელია ჩართული აი ამ პროგრამაში, მაღაროსკოლა საჯარო სკოლა ახლა ჩართული, აი მაინც ვერ დავინახე მკვეთრი განსხვავება და კიდევ გავიმეორება ამ ეს ალბათ მოხდა იმის გამო, რომ მე გასულ წელსაც მუშაობდი ჩემი სურვილით, მიუხედავად იმის, რომ არ იყო ჩართული, აქაც ვახორციელებდი კომპლექსურ დავალებებს და აი ამან მომცა შედეგი და არ გაუჭირდათ ბავშვებს არც მაღარო სკოლაში კომპლექსური დავალების შესრულება. და ბოლოს ფიქრობ, ასევე მთავარია სწორად და გასაგებად მივცეთ მოსწავლეებს ინსტრუქციები და მუშაობის ეტაპების დროს სათანადო უკუკავშირი მოახდინოთ მათ ნამუშევრებზე. ეს კი მოსწავლეებს სწორ მიმართულებას უჩვენებს და შექმნიან კარ კომპლექსურ დავალებებს. ახლა კი მსურს წარმოგიდგინოთ ორივე სკოლის მოსწავლეთა დავალების ნიმუშები, რომლებსაც მოკლედ მიმოვიხილავ, რომ დროში სხვას არ შევეცილო. ნუ ეს არის პირველი მოსწავლის ნიმუში, რომელიც პროგრამა კანვაში აქვს შესრულებული. უბრალოდ მე აქ სლაიდების სახით გადმოვიტანე, სადაც ბავშვი საუბრობს არალის, ნუ ჯერ ტბის განმარტებას გვაძლევს, შემდგომ არალის ღვატბაზე, მის მდებარეობაზე, პარამეტრებზე საუბრობს, სახელწოდება საიდან წარმოიქმნა, რომ თურქული წარმოშობის სიტყვა და რომ კუნძულს ნიშნავს სიცოცხლითა და მრავალფეროვანი ბუნებით გამორჩეულს, ეს იმიტომ რომ მოგეხსენებათ არალის ტბა, სადაც მდებარეობს და ამის გამო მართლაც რომ სიცოცხლის უნარიანი იყო, თუმცა დღეს ვიცით რა სიტუაცია არის აქ. და შემდგომ უკვე საუბრობს ბავშვი, რამ გამოიწვია ეს პრობლემები, აღნიშნავს რომ მასში ჩამდინარე მდინარეები აქტიურად რომ არის გამოყენებული ბამბის მინდვრების მოსარწყავად და ასე შემდეგ, და აი ამან უკვე შემდგომ გამოიწვია დაშრობა, რამაც უკვე სხვა ეკოლოგიური პრობლემები წარმოშვა. ანუ ხდება აქ მარილის და ტოქსიკური მტვერის დიმანძილზე მიმოფანტვა, აგერ რადგან ეს მდებარეობს არალის ზღვა ტბა ქარების გავრცელ აღმოსავლეთ ქარების გავრცელების გზაზე, აქედან გამომდინარე ეს მარილის მტვერი ევროპაში წყდება და წარმოვიდგინოთ რომ აი ჩრდილო ყინულოვან ოკეანემდეც კი აღწევს ხშირ შემთხვევაში. და აგერ გამდიდრებული აქვს ფოტომასალით, ანუ დღეს რომ უკვე წარმოადგენს ასე ვთქვათ უსიცოცხლო არეალს, რომ გემების სასაფლაოდ იქცა, მოცემული აქვს დინამიკა, როგორ გამოიყურება დღეისთვის, აგერ 1977 წელს რომ ერთიანი ზღვა იყო და 2013 წლის ამ სახელ ფოტოზე უკვე ერთმანეთისგან დაშორებული ჩრდილოეთის და სამხრეთის მცირე ნაწილებად არის წარმოდგენილი და შემდგომ უკვე ბავშვი განიხილავს პროგრამებს, რომლებიც შემუშავებული არის და რომლის მეშვეობითაც ცდილობენ რომ რამენაირად მოხდეს არალის პრობლემის მოგვარება და აქვს რამოდენიმე ხის პროგრამა, რომელიც დასახულია, მოიხილავს თუნდაც იმას, რომ მეზობელი ქვეყნების, ხუთი მეზობელი ქვეყნის გარემოცვაში რადგან მდებარეობს, ესენი არის ყაზახეთი, ვთქვათ უზბეკეთი, თურქმენეთი, ტაჯიკეთი, ყირგიზეთი, მათ სპეციალური პროგრამა აქვთ შემუშავებული და არამარტომათ, სხვადასხვა პროგრამები არის კიდევ, რომელიც მოიცავს იმას, რომ აგერ ვთქვათ მდინარეებიდან მოხდეს, სხვა მდინარეებიდან, ვთქვათ ობიდან, ირტიშიდან, ამ ტბისკენ არხების მეშვეობით წყლის გადამისამართება, კასპ
ზღვა ტბიდან წყლის გადამისამართება, რაც გარკვეულწილად შეიძლება გახდეს ამ პრობლემის მოგვარების გზა. Და ბოლოს მოსწავლის უკავშირი არის შემდეგნაირი, რომ ეს ბავშვი აღნიშნავს, ნინო ქვია და ნუ რა თქმა უნდა გვარს აღარ ვასაჯაროებ, კომპლექსური დავალება პირველად მეშვიდე კლასში განვახორციელეთ, თავიდან გაგვიჭირდა, თუმცა ახლა უკვე მიჩვეულები ვართ და ხალისით ვასრულებთ, რაშიც დიდ დახმარებას გვიწევს მასწავლებლის კარგი ინსტრუქციები და ეტაპობრივად მოცემული უკუკავშირი, რის საშუალებითაც ხვდებით დავალების განხორციელების ეტაპების დროს დაშვებულ შეცდომებს, რომლის გამოსწორება შემდეგი გაკვეთილებისთვის ვახერხებთ. ასე თანდათანობით ვქმნით საბოლოო პროდუქტს პრეზენტაციისთვის. ასეთი ტიპის დავალებები ძალიან მომწონს, რადგან მოცემული რესურსების დამუშავების დროს ბევრ რამეს ვსწავლობთ. და ბოლოს ბავშვი საშევაფასეს სოლო ტაქსონომიის დონეების მიხედვით, მივეც იმას მიმართებითი დონე, მაქვს აღწერილობა დართული და კომენტარს წაგიკითხავთ. მადლობა ნინო, შენს მიერ შექმნილი კვლევის ანგარიშიდან გამომდინარე ჩანს, რომ სწორად გაგიგია დავალების არსი, გიმუშავია მითითებულ რესურსებზე და დაგიკავშირებია დავალების პირობასთან. კვლევის ანგარიში კარგად გაქვს წარმოჩენილი ამ პრობლემის გამომწვევი მიზეზები და შედეგები. დასკვნით ნაწილში მოყვანილი გაქვს ამ პრობლემის გადაჭრის სხვადასხვა გზები, თუმცა სამომავლო შედეგებს ცოტა ზერელედ ეხები. კარგი იქნებოდა ასევე პრობლემის მოგვარების შენეულ ვერსიასაც თუ წარმოადგენდი. ეს რაც შეეხებოდა ერთი მოსწავლის, ახლა მეორე მოსწავლის ნამუშევარს წარმოგიდგენთ. ესეც ელექტრონული სახის იყო, ვორდის ფორმატში გაკეთებული და აი ამ ბავშვს უშუალოდ მართლა აქვს ეკოლოგის როლი მორგებული. მე მარიამ ვითარ თუ რაგვარი ეკოლოგი, ვიკვლევ არალი ზღვას და ადამიანის საქმიანობით გამოწვეული ზღვის ეკოლოგიურ პრობლემებს, ემუშავებული მაქვს არალი ზღვის შენარჩუნების სამომავლო გეგმები, რომლის სამომავლო შედეგებსაც ანგარიში გაეცნობით. პირველ რიგში განვიხილოთ, როგორ და რატომ წარმოიქმნა არალი ზღვის ეკოლოგიური პრობლემები და აი ეს ბავშვიც მიმოიხილავს დეტალურად, ოღონდ უფრო კარგად და ჩაშლილად ვცლად ყველა იმ პირველ რიგში ჯერ გამომწვევ მიზეზებს და შემდგომ აი ამის გამო რა ეკოლოგიური პრობლემები წარმოიქმნა. ეს პლუს საუბრობს გარდა იმისა, რომ ვთქვათ, ეს ტოქსიკური მტვერი მარილი ფანტება, რომ გარემო მიმდებარე ტერიტორიაზე ფლორის და ფაუნის წარმომადგენლობა გაქრა, რომ ადამიანებში გარკვეული ტიპის დაავადებები გაჩნდა, პანდემიები გაჩნდა, რაც გარკვეულწილად აი ამ ეკოლოგიური პრობლემიდან გამომდინარეობს და შემდგომ უკვე საუბრობს ესეც, ნუ ამასაც ჯერ ფოტომასალით აქვს გამდიდრებული და საუბრობს მოგვარების გზებზე. და პლუს კიდევ აღნიშნავს იმასაც, რომ როდესაც არალის ზღვის თევზის ინდუსტრია თავის ზენიტში იმყოფებოდა, მაშინ თევზჭერის სფეროში დაახლოებით 40,000 ადამიანი იყო დასაქმებული და მთელი საბჭოთა კავშირის თევზჭერის 1/6 აქ ხდებოდა. ახლა ეს სფერო განადგურებულია და ის ქალაქები, რომლებიც ადრე ზღვის ნაპირას მდებარეობდნენ და თევზჭერის ცენტრებს წარმოადგენდნენ, ახლა გემების სასაფლაოებად იქცნენ. ამის კარგ მაგალითს წარმოადგენს უზბეკეთში მდებარე ქალაქი მიუნაკი, რომელიც თავის დროზე განვითარებულ პორცა და თევზჭერის ინდუსტრიის ადგილს წარმოადგენდა. ახლა კი ნაპირიდან კილომეტრებითაა მოშორებული. სათევზაო ნავები მშრალ მიწაზეა მიმოფანტული იმ ადგილას, რომელიც ადრე წყლით დაფარულ ტერიტორიას წარმოადგენდა. ამ ნავების უმეტესობას აქ უკვე 20 წელზე უმეტესობა 20 წელზე მეტია განისვენებს. ასევე განადგურდა ონდატრების მუსკუსის ვირთხის ტყავის წარმოება, რომელიც ხენის აღტაზმულობისთვის გამოიყენებოდა და ეს სირდარიის და ამუდარიის დელტებში ხდებოდა, სადაც წელიწადში დაახლოებით 500,000 ონდატრას ტყავს ამუშავებდნენო. ანუ ფაქტობრივად ეს ბავშვი საუბრობს მრეწველობის იმ დარგებზე, რომელიც ოდესღაც მიმდებარე ქვეყნებში იყო, აი საპორტო ქალაქებში განვითარებული და დღეს რა თქმა უნდა აღარ არის ამ პრობლემიდან გამომდინარე. ამასაც დინამიკა აქვს თანდართული და საუბრობს იმაზეც, რომ შესაძლებელია კი არა და უკვე ფაქტობრივად ახალი უდაბნოს ჩაეყარა საფუძველი ამ ტერიტორიაზე, არალ ყუმი წარმოიქმნა და ამასაც აქვს მოცემული არალი ზღვის მომავალი და პასუხისგებლობა მის გადარჩენაზე. ახლა ხუთი სახელმწიფოს ხელშიაო: ყაზახეთი, უზბეკეთი, თურქმენეთი, ტაჯიკეთი და ყირგიზეთი. მათ 1994 წელს მიიღეს არალი ზღვის აუზის პროგრამა და პროგრამის 4 მიზანი რა არის, ამაზე არის საუბარი მე. არალი ზღვის აუზის გარემო სტაბილიზაცია, ზღვის გარშემო არსებული კატასტროფული გარემოს რეაბილიტაცია, არალი ზღვის აუზის როგორც საერთაშორისო
საერთაშორისო წყლების მართვის გაუმჯობესება, კომპეტენციის გაზრდა პროგრამების მიზნის მისაღწევად, როგორც რეგიონულ, ისე ეროვნულ დონეზეო და შემდგომ აი ეს ყველა ის ამ პროგრამის ნაბიჯები აქვს ჩაშლილი, ვცლად ძალიან კარგად და დეტალურად მიმოიხილავს, რომელი რა შედეგს გამოიღებს, თითოეული ეტაპი აქვს გაშლილი ამ ბავშვს და განსაკუთრებით საინტერესოა ის, რომ შემდგომ აი ბოლოში მე თავის ასე ვთქვათ ხედვებსაც ანუ რეკომენდაციებს ზოგადად ჯერ საერთაშორისო ორგანიზაციების გაცემულ რეკომენდაციებს შლის და იმაზე საუბრობს და შემდგომ საკუთარ ასე ვთქვათ რეკომენდაციებსაც მიმოიხილავს.